მოგესალმებით. მე ვარ გრიგოლ მახარაძე. ესაა ტელეკომპანია გურია TV-ს პროექტი ეპიზოდები გურიიდან. ამ ეპიზოდს ტელემაყურებლების თხოვნით ვწერთ. გურიაში ძველად ფეოდალურ პერიოდში, ოღონდ გურიის სამთავრო არსებობდა, გურიაში რამდენიმე თავადური გვარი იყო, მათ შორის ერთ-ერთი იყო ერისთავი. ერისთავებს ეკუთვნოდათ ტერიტორია საწაბლიოს სერიდან, ესაა დღევანდელი საჭამიას სერი მდინარე გუბაზეულამდე. ეს დღევანდელი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტი მთლიანად არა, მაგრამ მისი უდიდესი ნაწილი არის. ამ ტერიტორიაში შედიოდა ასევე გურია აჭარის მთებზე მდებარე საძოვრების, ბახმაროს მიმდებარე ტერიტორია, თუმცა მაშინ ბახმარო როგორც კურორტი აღმოჩენილი არ იყო. აქ ხორჯომის მოსახლეობას ამოჰყავდა საქონელი, საიდანაც ერისთავები იღებდნენ ეგრეთ წოდებულ ბალახის ბაშს. ეს იყო ერთი თავი ყველი, ერთ მეწველ ძროხასა და კამეჩზე და მეათედი თავი ყველი მეწველ თხასა და ცხვარზე. ერისთავები ცხოვრობდნენ სოფელ გორაბერეჟოულში. მათი რეზიდენცია აქ იყო, როცა ვამბობ გორაბერეჟოულს, რეალურად გულისხმობ სოფელ გორას, იმიტომ რომ მაშინ სოფლები გორა და ბერეჟოული ცალ-ცალკე არსებობდა. ეს სოფლები ცალ-ცალკე აღრიცხებოდა 1910-იანი წლების ჩათვლით. და უკვე შემდეგ მოხდა მათი გაერთიანება სავარაუდოდ ორივე სოფლის მოსახლეობის კლების გამო. ერისთავებს შორის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, ვისი სახელიც უფრო შემოგვრჩა, იყო მიხეილ ერისთავი, რომელიც მე-19 საუკუნის შუაში ცხოვრობდა. ის იყო ჩაის ენთუზიასტი, ძალიან უყვარდა ჩაის კულტურა და ცდილობდა მის დამკვიდრებას და განვითარებას გურიაში. სწორედ მისი ცხოვრების პერიოდში გადარგეს ოზურგეთის ქალაქის ბაღიდან ერისთავის მამულში ჩაის ბუჩქები იაკობ მარის რეკომენდაციით. ამის შესახებ ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ უფრო დეტალურად. და ერისთავი ცდილობდა, რომ ჩაი მაშინ არსებული პრიმიტიული მეთოდებით დაემუშავებინა. მიხეილ ერისთავს უკავშირდება ასევე მის მამულში ბაღის გაშენება. ის ცდილობდა, რომ სოფლიოს ყველა ნაწილიდან გამოეწერა, ჩამოეტანა მცენარეები და საკუთარ ბაღში დაერგო. ასე აღმოჩნდა გორაბერეჟოულში ტკბილი ჰოვენია, წითელი ღვია, მარადმწვანე სეკვოია, გინგკო, რომელიც სულ რამდენიმეა საქართველოში და სხვა იშვიათი მცენარეები. ერისთავის ბაღი დღემდეა შემორჩენილი. მის მიერ გაშენებული ბაღი შენარჩუნება ძირითადად სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმის დამსახურება, რომელიც ამ ტერიტორიაზე არსებობდა საბჭოთა პერიოდში. სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმი აქ 1924-დან 2010 წლამდე არსებობდა. ტექნიკუმის არსებობის დროს აქვე დაიდგა მისი საცხოვრებელი, სასწავლო კორპუსები, კლუბი, ადმინისტრაციული შენობა. აქ განთავსდა ჭიჭიკო ბენდელიანის ბიუსტი, იყო სამხედრო ფრინავი, რომელიც მეორე მსოფლიო ომში დაიღუპა და ამავე სოფლიდან იყო. და ასევე ერისთავის ყოფილ მამულში შემორჩენილია მათი ციხე-გალავანი. როცა ციხე-გალავანს გულისხმობ, ეს არის რეალურად ორსართულიანი შენობა, რომელსაც გალავანი აქვს შემორტყმული. მას ხშირად სასახლედ მოიხსენიებენ, თუმცა ეს მთლად სწორი არ არის, იმიტომ რომ ერისთავები ამ შენობაში არ ცხოვრობდნენ. ეს იყო თავდაცვითი ნაგებობა, რომელსაც ომიანობის დროს, მტრის შემოსევის დროს იყენებდნენ, რათა მასში სახლეულობა გაეხიზნათ, დამალულიყვნენ, ხოლო მშვიდობიანობის დროს გამოიყენებოდა საწყობად, საკუჭნაოდ. სწორედ ომიანობის დროს დასაცავად ჰქონდა ამ შენობას შემორტყმული გალავანი, რომელიც 4-დან 6 მეტრამდე სიმაღლისაა, დღემდეა შემორჩენილი. გალავანს აქვს სათოფურები და საბრძოლო ბილიკები. რაც შეეხება თავად შენობას, ეს ორსართულიანი შენობის პირველი სართული ქვისაა, ხოლო მეორე სართული ხის. და მასში საინტერესო, გარდა იმისა, რომ მე-19 საუკუნის ძვირფასიავეჯია შემორჩენილი, არის ბუხრების სისტემა. ამ სახლში არსებული ბუხრები ერთმანეთს უკავშირდება, მთელ სახლს ათბობს და მათში ცეცხლის დანთების შემთხვევაში გადმოცემის მიხედვით კვამლი იკარგებოდა და გარეთ არ ამოდიოდა, რაც სწორედ იმით იყო განპირობებული, რომ შენობაში ომიანობის დროს იმალებოდნენ და მტრის თვალს აქედან ამოსული კვამლი არ უნდა შეემჩნია. რაც შეეხება ერისთავების სასახლის, ანუ სახლს, რომელშიც ისინი ცხოვრობდნენ, ის დღემდე შემორჩენილი არა გვაქვს. გვაქვს ამ სახლის მხოლოდ 1830-იან წლებში დიუბუა დე მონპერეს მიერ შესრულებული ჩანახატი. ამ ჩანახატის მიხედვით ჩანს, რომ სახლი ორსართულიანი ყოფილა, თუმცა გადმოცემის მიხედვით ეს იყო რეალურად ერთსართულიანი სახლი, რომელსაც ქვემოთ ნახევრად სარდაფი, ნახევრად სართული ჰქონდა. ეს სახლი მაშინ არსებული თბოიზოლაციის ტექნოლოგიებით იყო აშენებული,
და ამშვენებდა ოთხი მხრიდან დიდი ხის ჰაივანი. ერისთავების სასახლე, ანუ ეს საცხოვრებელი სახლი 1980-იან წლებში დაანგრიეს ჩემი მიერ ნახსენები ტექნიკუმის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით. გორაბერეჟეული გურიის იმ იშვიათ ისტორიულ ძეგლებს შორისა, რომლებსაც საერო დანიშნულება ჰქონდათ, აქვთ და იმედია მომავალში ექნებათ კიდეც. მადლობთ ყურადღებისთვის, დაგვიტოვეთ თქვენი კომენტარები Facebook-სა და YouTube-ზე. ჩვენ კი ერთმანეთს ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით გურიატევეს ეთერში.